Salme bitchem megoprebo, taros arhis tumrebo, taros arhis gamonzerebo, ჩვენ ვიყოფებით taros arhse, მეტად თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო მზიან ფერებში მომავალი კვირის ასპექტებზე ვისაუბროთ სიტუაციებზე, მოვლენებზე, რა შეიძლება მოხდეს, რისთვის უნდა ვიყოთ მზად, Pirat ურთიერთობაში, სამსახურში, ფინანსებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, შემთხვევებთან დაკავშირებით, ხო? ყოველდღიურ სიტუაციებთან დაკავშირებით. Ვნახოთ ერთი როგორ ხედავს მიმდინარე კვირას, თავისი პოზიტიურ ნეგატიურებით და ჩვენ კიდევ ამ კვირასთან დაკავშირებით როგორ ხედავს. Აბა ვნახოთ ერთი, ვნახოთ. Ზოგადად კვირა. Ზოგადად კვირა ჩვენთან მიმართებაში როგორი ხასიათის იქნება, ვნახოთ აბა. Როგორი ხასიათი, რამდენად რბილი, რამდენად დამთმობი კვირა, მთელი კვირა. მთელი კვირა. Აქ შანს სიტუაცია, მცდელობა, ესე იგი, როგორი იქნება, თან ითხოვს თქვენგან ხელის განძრევას, ასე ვთქვათ, აქტივობას და თან ფიქრსაც. Pikri aktivoba, pikri aktivoba. Vnahot perspektivebi vnahotaba. Perspektivebi chans, ai eseti ahali natsnobobis perspektiva chans, ahali urtiertobis perspektiva chans, no vistvis ahali, vistvis sva, vistvis sva urtiertoba, ho? Vistvis vincari marto magalitat, imistvis პირველი ურთიერთობა ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ პერსპექტივა. ასეთი ურთიერთობების გაგრძელების პერსპექტივა როგორი აბა ვნახოთ. Რომელიღაცა მხარე იქნება მბრძანებელი ამ ურთიერთობაში. Რომელიღაცა მხარე. Ასე რომ შემოკარგებო თუ გინდათ რომ ურთიერთობა შეინარჩუნოთ, იყავით ცოტა დამთმობი, მიმტევებელი და მეტი სიყვარული. Meti siguruli. Vnahot ekhla mimdinare movlenebi, rogor chans mimdinare kvirashi. Dghes ari oshabati dghe, kho? Tsin ari mteli 6 dghe. Kvirashi kho 7 dghea. 6 dghe. Vnahot am dghes rogor khedavs tkventan mimartebashi. Da tkven. Da tkven. Au, am uvarta ori karti. Did bednierebas tan ertat tsqalkhvesha dinebebits ro ikneba, satsinaqdego khomarge knebat rame. Did sikharultan ertat დიდ სიხარულთან ერთად ეს შეიძლება იყოს ფინანსური კეთილდღეობით გამოწვეული სიხარული, აგრეთვე პირადი ურთიერთობით ძალიან სასურველ პიროვნებასთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. დიდი სიხარული. Მაგრამ წყალქვეშა დინებები ჩანს აქ რაღაც ინფორმაციის, ძალიან ცუდი ინფორმაციები დატრიალდება თქვენზე, რომელიც აი პირდაპირ ძალიან გაგაბრაზებთ. Ძალიან გაგაბრაზებთ და აი ამასთან დაკავშირებით გექნებათ ისეთი სიტუაცია და იტყვით რომ როდის დამთავრდება ეს ყველაფერი. Ნახოთ და როდის დამთავრდება თუ დამთავრდება ნახოთ. Ცოტა არ იყოს აი ეს ინფორმაციები თქვენ მოგიშლით ნერვებს. Ამიტომ ნუ გამოხვალთ წყობიდან, ხო? Ეს არის ჩვეულებრივი ენერგეტიკული ქანქარები, ეს არის ჩვეულებრივი წყალქვეშა დინებები, რასაც ხშირად გეუნებით ხოლმე. Ჩვეულებრივი ენერგეტიკული დემონები, ნუ დემონები, რომლებიც ცდილობენ თქვენი აი მდგომარეობიდან მორღვევას და გამოსვლას, გამოყვანას, ნერვების აშლას. Აი ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია. Ერთი სული გაქვს, როდის დამთავრდება ეს ყველაფერი. Აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ჩანს ეს. Რასთან დაკავშირებით ჩანს, ნახოთ. ემოციური გარღვევა ამასთან დაკავშირებით. Რა არის მიზეზი? Რა არის მიზეზი? Შემთხვევით ჯანმრთელობის პრობლემა ხომ არ გაქვთ? Ანდა შეიძლება იმდენად ემოციური ადამიანი იყოთ, რომ შეიძლება ეს აისახოს თქვენს ჯანმრთელობაზე, ესეც შეიძლება. Ემოციური გარღვევა, ნერვული სისტემა,
აი აქ რაღაც ესეთი ჯანმრთელობის საკითხები და ყველაფერი კარგად იქნება, როგორც შეიძლება ღვთის მადლი. სამყარო თქვენთან ახლოს არის. რამდენთაც ეხლა თქვენ გაქვთ რაღაცა განსაცდელის პერიოდი. Როცა ადამიანს აქვს განსაცდელი, სწორედ მაშინ არის ყველაზე ახლო სამყარო. Და გაგვირდებათ. Აბა როგორ მოიქცევა? Აბა რა ნაბიჯებს გადადგავს, ხო? Რა ნაბიჯებს გადადგავს? Აი ამ ნაბიჯების გადადგმაში უნდა იყოთ ძალიან ჭკვიანი, ძალიან წინდახედული და ძალიან გონიერი. შეცდომა არ დაუშვათ. Თუმცა ამ ყველაფერში სამყარო გეხმარებათ. Ნახოთ თქვენი ნაბიჯების, თქვენი გადადგმული ნაბიჯები ნახოთ აბა. Თქვენი როგორ უყარხართ სამყაროს რო იცოდეთ. Აი ეს არკანი, დაიმახსოვრეთ თუნდაც. Ტაროში ეს არის არკანი 0 და აწერია ბრიყვი. Ну сулелс агар витқи, серто сулелия эс. А сулелс ацерен, ратом ицит. Имденат кетилия. Имденат кетилия адамიანი ай амарканс, имденат кетили, имденат сакваре, имденат уборото, რომ ай როგორც сулелс исе ахიქვამენ. Гесмит асет адамიანს, самцухарот, самцухарот. Эс адамიანი არის ყველაზე საყვარელი адамიანი სამყაროსთვის. ყველაზე მეტად უყარს ღმერთს სამყაროს, აი ეს ადამიანი და ეხმარება მას. რამდენჯერაც დავარდება, იმდენჯერ წამოაყენებს, დავარდება, წამოაყენებს, დავარდება, წამოაყენებს და მან არ იცის სიძულვილი, უყარს ყველა, მტერიც კი არ დაწყევლის არავის და ამიტომაც უყარს სამყაროს ეს ადამიანი. Და სხვათა შორის ყოველი მარცხის დროს ეს ადამიანი იძენს გამოცდილებას, ჭკუას, გონებას, არ ბოროტდება რაც მთავარია, არ ბოროტდება. Ძალიან ბევრ ადამიანს მაგალითად ნებისყოფა არ ყოფნის და აღიქცება შურის ძიებით კონკრეტული სიტუაციის ან კონკრეტული ადამიანის მიმართ შურის ძიებით და ბოღმით და მთელი ცხოვრება ატარებენ ბოღმით. ბოღმით დადიან და ბოღმას ატარებენ. ეს არ შეიძლება. რატომ იცით? Ჯერ ერთი საკუთარი ჯანმრთელობისთვის არ შეიძლება. ბოღმა ანადგურებს ადამიანს. უჯრედის დონეზე, ეს დაიმახსოვრეთ, უჯრედის დონეზე. ბოღმის გეშინოდეთ ხალხო. იყავით მიმტევებელი. Დაუშვათ, აი გაასესხეთ ფული, ხო, რაღაცა დიდი თანხა. არ გიბრუნებთ? არ გიბრუნებთ ეს მევალი, ხო? კი არ უნდა გაბოროტდეთ. Და კი არ უნდა თქვათ, რომ აი როგორ უნდა დავაბრუნებინო, მე იმას არ ვაპატიებ, ციხეში ჩავაგდებ, ჩავალპობ ციხეში, მოვკლავ, გამანადგურებ. ესე კი არ უნდა თქვათ, არამედ უნდა აპატიოთ და დაუტოვოთ. დაუტოვოთ დიახაც, დაუტოვოთ ის ფული მას. რატომ იცით? იცით რატომ? იმიტომ რომ სამყარო უკეთესად იცის როგორ გადაუხდის მას სამაგიეროს. აი თქვენ კი მაქს აქციელით უფრო მეტი ბონუსები მოგივათ სამყაროდან, უფრო მეტად მოგემართებათ ხელი. მიხვდით რაშია საქმე? ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, ჩემოკარგებო. გაიხსენეთ სოხუმის დაცემის დროს რამდენი ადამიანი დაიღუპა? ხალხმა იქ დატოვა, სოხუმში დატოვეს სახლი, კარი, პლანტაციები, აშენებული, ფეხზე დამდგარი ოჯახები, ფეხზე დამდგარი ცხოვრება, წლების მანძილზე აშენებული ცხოვრება. მაგრამ მათ შეინარჩუნეს წონასწორობა, ჩამოვიდნენ თბილისში და ხელახლა ნოლიდან დაიწყო ხალხმა ცხოვრება. ნოლიდან, გესმით? აი ასე უნდა მიუდგეთ თქვენ ამ საკითხს. რასაც არ ეშველება, იმას არ ეშველება. გაუშვით წარსულში და ღმერთმა განსაჯოს მისი საქმე, აი ესე უთხარით, ღმერთმა შეუნდოს. ყველაზე მაგარი სიტყვებია. ღმერთმა შეუნდოს. ღმერთმა შეუნდოს მან, რომ ესე გამიკეთა, მან რომ მე დამცინცლა ამ ხელა თანხა. ღმერთმა შეუნდოს. და აი თქვენ კი ამ სიტყვებით დაჯილდოვდებით სამყაროდან. მე გამიხსენებთ აი ამ სიტყვების გამო, ჩემოკარგებო, როცა ხელი მოგემართებათ ძალიან მალე. ძალიან მალე. დაანებეთ თავი ამაზე ფიქრს, ნევალეზე ფიქრს, ეს ისე ჩავრთე. აი ამ საუბრის დროს სიტყვა მოიტანა და დაანებეთ თავი, დაიხსენეთ აი ამ გულის შემჭმელ დემონურ ფიქრებს, რომ აი ესე გავუკეთებ, ეს უზავ პოლიცია შევატყობინებ, ის არ გინდათ, არ გინდათ. მიუტევთ. ჩათვალეთ, რომ აი რაღაცა რაღაცისთვის წაიღო სამყარო ეს ფული. რაღაცისთვის. იმიტომ რომ სამყარო თხოულობს ჩვენგან, ყველაფრისთვის თხოულობს რაღაცა, ხან ზოგჯერ ჯანმრთელობით წაგვართმევს ხოლმე, ზოგჯერ რაღაცა თანხით წაგვართმევს სამყაროს, ჭირდება. რატომ ჭირდება, იცით? იმიტომ ეს არის ყველაფერი ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. სამყაროდან თუ მოდის მადლი, ხო?
თქვენ უნდა ისწავლოთ ქველმოქმედებაც გენაცვალი, ესე არ არის. თუ თქვენ არ ხართ ქველმოქმედი და თუ თქვენ არ გახასიათებთ სიკეთის კეთება, მაშინ სამყარო ამას ძალადობრივად წაიღებს თქვენგან, ან ჯამრთელობით, ან ფულის დაკარგვით, გესმით? ჩათვალეთ, რომ ეს სამყარო წაიღო თქვენგან, იმისათვის, რომ თქვენ ჭკუა ისწავლოთ, იმისათვის, რომ თქვენ კეთილი გახდეთ, იმისათვის, რომ თქვენ ქველმოქმედი გახდეთ, იმისათვის, რომ თქვენ ისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. და თუნდაც ისწავლოთ, რომ არ უნდა გაასესხოთ დიდი თანხები, აი ასეთ, საერთოდ არ უნდა გაასესხოთ დიდი თანხა, არ იცით, რომ არ უნდა გაასესხოთ? Tu ar ikna ეს ხელმოწერები და ნოტარიუსით დამოწმებული და ასე შემდეგ. Და საერთოდ არ უნდა გაასესხო დიდი თანხა, უნდა შეინახოთ. Იმიტომ რომ ფული, მოდით აი ასე შეგახსენებთ, მე ამაზე არაერთხელ მითქვამ, თქვენ ფული არის ენერგია, ხალხო. Ჩვენ რომ მუშაობთ, ამაში ვიღებთ ფულს. Მე თქვენ ყველანი რომ მუშაობთ, ამაში გვიხდიან ფულს. Dro, პირველ რიგში ღირს ფული, dro, ლაკლაკი, ლაპარაკი, სხვადასხვა ფიზიკური აქტივობები, ეს ყველაფერი არის ფული, იმიტომ რომ ჩვენ ენერგიას გავცემთ. Და იდება ეს ენერგია იმ ქაღალდებში, იმ კუპიურებში, რასაც ვეძახით ჩვენ ფულს. Გესმით? Ამიტომ ფულს სჭირდება მოფრთხილება, დაგროვება, მოფერება, დათვლა, დიახაც, იმისათვის რომ შემოგივიდეთ და შემოგივიდეთ სამაგიეროდ კიდევ. Და კიდევ და რომ გაიხსნას სხვადასხვა ფინანსური არხები. Აი ასეთი რამე შეუძლია ფულს. Ფულს არ უყარს ესე და აგროვ და მერე უცბად გაუშვა ხელიდან და ვიღაცის ხელში ჩააგდო. Ეს იცით რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს ღვთისა მადლი თქვენ ვიღაცის ხელში გაუშვით და აი ასე გექცევათ მერე სამყარო თქვენ. Როცა არაფასებთ თქვენ მადლს, მერე გეკარგებათ უკვე დიდი თანხები. Ამასთან ძალიან დაფიქრება საჭირო და ძალიან ჭკვიანური მიდგომა საჭირო ფულთან დაკავშირებით. Ფული სერიოზული თემაა, შემოკარგება, ეს არის ენერგია, ჩვენი ენერგია დევს ფულში. Ასე რომ გაითვალისწინეთ, გაუფრთხილდეთ თქვენს ნაშრომს და ასე ერთი ხელის მოსმით ნუ ჩადებთ საქმეებში და ნუ გაასესხებთ. Ეს უნდა იყოს აი ასჯერ უნდა გაითვალისწინოთ რაღაცა წყალქვეშა დინებები, უნდა გათვალოთ, რა შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ ნაბიჯს, ამა თუ იმ ოპერაციას, რასაც თქვენ გააკეთებთ ფულთან დაკავშირებით. Და კიდევ ვნახოთ, როგორ ხედავთ ამ კვირას. აი ამ უახლოეს 6 დღეში, როგორ ხედავთ თქვენ თქვენი წარმატებები, თქვენი ბედნიერებებით და თქვენი სიტუაციებით, ვნახოთ, როგორ ხედავთ. Რაღაცას ნანობთ. რაღაცას ნანობთ, ისე ვის ამოვიდა. ისე ვის ამოვიდა კონკრეტული პიროვნებების თემა ამოვიდა, რომ ერთი სულიო თოდის გავა ეს სიტუაცია როც დასრულდება, რაღაცა გააწუხებთ, ან დიდი ვალი, ან რაღაცა დიდი წუხილი გავთ თქვენ. თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი შვილი, ისე ვის ამოვიდა ეს არკანი, ნახეთ. სულელი, არკანის სულელი. მე ამიტი, გულუფყვილო, კეთილი ადამიანი, გესმით? Mi am ადამიანს სულელს არ დავუძახებდი, ეს არის გულუფრყვილო, ბრიყვი. Mi am ვერ სწავლობ სიბოროტეს, გესმის? Ამ სამაგიეროდ სხვები სარგებლობენ ამ ადამიანის ხასიათით. Სამყარო თქვენ გეხმარებათ, ეს სიტუაცია ჩაივლის, გეშინიათ. Ეს არის ცხრიანის ხმლები, ხმლების ცხრიანი, შემოკარგებო და გამართლება ჩანს თქვენთან. Გამართლება, აუცილებელი, აუცილებლად გამოსდება გამართლება, ეს რომ დამთავრდება ეს სიტუაცია. Თქვენ ცხოვრებაში დაიწყება გამონათება, იმიტომ რომ აგამოვიდა რუნებიც. ნახეთ, რუნები, ეს არის რუნები, აი სამკუთხედის ფორმები რომ არის, გამარჯვების, წარმატების, რომ კიდევ უფრო მეტად რომ მოვა თქვენთან რაღაც აი ფინანსური კეთილდღეობა, ბედნიერება, პირადული ის, აი ისა. Თავარია თქვენ შეინარჩუნოთ წონასწორობა და სიმშვიდე. სიმშვიდე. Ნუ პასუხებთ ბოროტებას ბოროტებითვე, ნუ პასუხებთ ბოღმას ბოღმითვე, ნუ პასუხებთ ქურდობას ქურდობითვე და თქვენი სიმაღლე დაიჭირეთ. დადექით მაღლა ქურდობაზე, ბოროტებაზე, უპატიოსნებაზე, ვინც სუდს გაგიკეთებს, ორი იმდენს ნუ გაუკეთებთ თქვენ პირიქით, მიუტევეთ და ღმერთს უთხარით, ღმერთმა შეგინდოთ. აი ღმერთს მიაპარეთ რა, ღმერთს გადაულოცეთ მისი თავი და დაი ღმერთმა მიხედოს მას.
Ghemert mi rogorc mi khedavs, chemok argebo iset kven vera, veri, verizat kven. Rogorc ari saji ro qolaperi ise moxteba, masdan dakavshirebda ra chexeba. Kviris sidzlieri ai chemok argebo, ai es aris uzarmazari tsarmateba, didi sidzliere chans tkenken. Didi sidzliere ai daimaxsoret, mimdinare kviras ragatsa sakitxshi magra gaimarjvet. Ise ro ai tselshi gaimartebit da ai situatsia is dghebi rom tken zalyan gemdzimebat ekhla da rom ambobt rodis chaivlis chaivlis ki ara. Chaivlis elvis istrabit chaivlis da mere gamarjveba. Ai gamarjveba gelodebat magari. Zalyan magari. Ase ro chem kargebo. Chveni dghevandeli sajaro gashla asetnairat dasrulda. Minda gisurot jamrteluba bednireba kargat qopna amdam shveniri informatsia rotsa ase kargat mtavdeba qvelaperi mets mixaria tkvens ki kharia da tkve ro gixariat mets mixaria mere gamoxadet tkveni madlireba videos kemot da laiket titoli tkveni madloba titoli tkveni laiki umishnulovanesia chemtvis minda gitkhrat rogorc ma rogor isa motivatori kho motivatsiistvis თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი თქვენი თითოეული ლაიქი. იმდენი ვილაპარაკე დავიღალ. Რაც შეეხება ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. აი ესე, ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით, როგორც მხედავთ. აი ესე. გავშლით ტაროს და თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ესე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ, ჩემო კარგებო. ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Mama, o să-i